გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვართ CS:GO სკინზე, სადაც $1000 გვაქვს დეპოზიტზე. დალაიქეთ ეს ვიდეო ცოტა არხი გამოიწერეთ, პრომოკოდი საიტზე გახლავთ 0 ნო. აი უნდა გამოიყენოთ ჩემი პრომოკოდი, რომ მიიღოთ 10% ნებისმიერ ბონუსზე, 50 ცენტი მინუს პირველად იქნებით საიტზე და ასევე გათამაშებაში მიიღოთ მონაწილეობა. სადაც ესეთი ორი სკინი გვაქვს. ამას ორი ცეცხლი ვკიდე, ამას ერთი. 100 დოლარზე არის ეს, ბიჭო, იქნებ შეიცვალა. არა, არ შვება. გაბაგულია თუ რა არის, არ ვიცი, მაგრამ 100 დოლარს თუ დადეპოზიტეთ, ორივეში მიიღებთ მონაწილეობას. თუ 3 დოლარს დადეპოზიტეთ, მარტო 400 დოლარში მიღებთ მონაწილეობას. ეს 700 დოლარიანია, თან ორი ცეცხლი ვკიდე. მალე უნდა გათამაშდეს, იმედია, იმიტომ რომ ორი ცეცხლი ვკიდე უკვე. ბოლოს სამ ცეცხლზე როდის გვითამაშდა, შეხედეთ. აგვისტოში. თითქმის ერთი წლის უკან. ხო და მალე უნდა გათამაშდეს წესით რა. წარუმატებელს გისურვებთ, ვინც იღებთ გათამაშებაში მონაწილეობას. სანამ ეხლა გადავალთ кейსების გახსნაზე, ორი სიტყვით გეტყვით, 230 ჯერ კიდევ ერთმანეთს სკინებში შემოიტანოთ, გადავცვალოთ სხვა სკინებში, ან შეიძინოთ სკინები, ან გაყიდოთ და გააქეშოთ, სადაც ტრეიდზე არის 35%-იანი დეპოზიტი, კი არა, ბონუსი ჩემ პრომოკოდზე, ზერონო. აი ეხლა უკვე წყნარად შეგვიძლია გავხსნათ кейსები. რა თუ არა უნდა დავიწყოთ ეხლა აუცილებლად ამით. უკვე ტვინი წაიღო ამ ბოვიმ. ცოტა კაი ხარისხი მაინც იყოს კიდევ კაი. პროფიტი. 75 დოლარიანი პროფიტი მშვენიერი. აბა ეხა ეს. აი აქ პროფიტი არ გვაქვს. აი ეს დაგიღდო, ჯობდა. კარგი. ეხა მე მინდა გავხსნა აი ეს, ესე და ესე. აჰა. პროფიტი, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. ეხა მოდი რამე кейსი ავირჩიოთ და გავხსნათ ჯესტერზე. აუ, აქ გოლდში რა, ეს არ გვინდა. იცი რომელი მინდა? აი ესენი, მაგრამ ესენი ძვირი ეღირება, ხო? არა. აი აქ არის ძალიან ბევრი ისეთი ემოთი, რომელიც ძალიან ძვირი ღირს ხალხო და იმედია რაღაცას დავაგდებთ. დავაი, ჯესტერ. რა ღირს ეს? პროფიტი. არ მართალია ცოტა ბანძი პროფიტია, მაგრამ წავა. კარგი, ეხა მე ერთ кейსებს მივაგნებ კიდე, რომელიც ძალიან დიდი ხანი არ გამიხსნია. სადაა? ეს? არა, ეს არა. მე მგონი მანდ იყო სადაც ვხსნიდი იმებს. ემოთხს. აი. ეს რა ღირს? დავაი მაგის დედაც ჯეკ. წითელი. არა, ეს არ ეღირება 139 დოლარი ნამდვილად. კაი, აღარ გვინდა ეს მომაშორეთ, უკვე დავიღალე. ეხა, მოიცადე. ეს გავხსნათ ერთი. ვაიმე, 155 დოლარი დავრჩა ხალხო. და გათნაიფი დავაგდე ამის დედავატი. 120 დოლარი. ნუ ნორმ. კაი, აი ეხა უკვე უნდა გავხსნათ ელეგანტი. ორი. პროფიტ რა ხდება ტო? კარგი, ლუნარი. პროფიტი, მე მგონი, იმიტომ რომ ეს ძვირი ღირს, თუ კაი ხარისხი მით უმეტეს. პროფიტიანი, მაგრამ პატარა, 15 დოლარიანი. კაი, დივაინი და ის გავხსნათ კაკრას ორი ცალი გასახსნელი გვაქვს. რა ღირს ეს? 53. ესეც პროფიტია და აბა აი ეს დაგვიგდე ახ აი ამ ხაზში ნებისმიერი და GG მე არა არ დაგვიგდო. ორი დამპალი. უკან ალბათ არგენტინის ორს შემჩნევდით. გულში შემოატკივებთ არგენტინას აუცილებლად. კარგი, რამდენი დავაგდეთ აბა? 880 დოლარი. ნუ ცუდი არ არის. იმის გათვალისწინებით, რომ ბევრგან ვერაფერი ვერ დავაგდეთ. კარგი, აპგრეიდი. რაც შეეხება აპგრეიდს. აპგრეიდში მოდი, აი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. 50 დოლარი, 5x და მოდი იყოს მარცხენა მხარე. მარცხნივ დავარდა, მაგრამ 5x-ში არა.. დაკლეს წესით არის ორ რიგში, მარჯვნივ. კი ბატონო. 2x წამოვიღეთ. შემდეგი უწევს s 1.5x-ში მარცხნივ. აი ისე მარჯვნივ დააგდე. ახლა უნდა გადაეკეტოთ ამას მარჯვენაზე, როგორც ვატყობ. თუ თუმ აუ, ცოტა სწრაფად დატრიალებულიყავით, ხო წამოვიღებდით ეხა ამას. რა კარგად მევდიოდი. კაი, 10x-ში. არა, ეს არ გვინდა. არ გვინდა რა, როგორ არ მინდა, მაგრამ რომელი? დავაი ეს სტიკერი ჩავდოთ 10x. მარცხნივ. მარჯვნივ დავაგდებდი. მარჯვნივ დავაგდებდი. კი. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, მარჯვნივ დავაგდებდი. ამას უკვე ვეღარ გავააპგრეიდებ. სამწუხაროდ. დაალაიქეთ ეს ვიდეო, სხვა რაღა დაგვრჩენია. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ პრომოკოდი აუცილებლად გამოიყენეთ ჩემი ზერონო. როდესაც ჩემ პრომოკოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხვათ 10%, 50 ცენტს ზემოდან გაჩუქებთ და გათამაშებაშიც მიიღებთ მონაწილეობას. ესე თუ ორი სკინი თამაშდება, მინდა მალე გათამაშდება, იმიტომ დავიღალე უკვე ამ სკინებით. ახლები მინდა დავამატო. წარმატებებს გისურვებთ ყველას და მომავალ ვიდეომდე კარგად ბრძანდებოდეთ. პაკა.